პირველი ინგა მე არ მახსოვს დათოს რაიმე პრობლემა შექმნდეს კადრებთან დაკავშირებით და არც ის მახსოვს რომ მე ხა პარტიაში საკმაოდ მაღალ თანამდებობა მიკავე გენერალური მდივანი ვარ და არც ის მახსოვს რომ ჩვენი მხრიდან რაიმე დავალდებულება ან მოთხოვნა კატეგორიული იყო კონკრეტული ადამიანების დანიშნოსთან ერთად და დათო იყო საკმაოდ თავისუფალი მას ჰქონდა ის იყო ხალხის მიერ არჩეული და ყველა გადაწყვეტილებას ის თავად იღებდა რაც შეეხება ჩვენს კონკრეტულად მიღებულ გადაწყვეტილებებს რა თქმა უნდა მე ამას ჩემ თანაგუნდელებთან ერთად ვიღებ ამ გადაწყვეტილებას მერია ეს არ არის პარტიული სტრუქტურა შესაბამისად მე იმასაც გაუსვავ ხას რომ არჩევნების შედეგად მე ხალხმა ამირჩია და მე ვიქნები ყველა თითოეული თბილისელის მერი მიუხედავად მათი პოლიტიკური შეხედულებისა, მიუხედავად მათი წამსისა, ეროვნებისა, არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს ეს ყველაფერი. მე ვიმუშავებ ყველა თბილისელისთვის, რომ განვახორციელოთ ის პროექტები, რომ ხვალინდელი თბილისი იყოს უკეთესი, ხვალინდელი თბილისი იყოს უფრო ლამაზი. აი ბატონო კახა მე